სოფლის მეურნეობისათვის ცხელი სეზონი ხურდება. ამ დროისთვის ატმის და ვაშლატამის გაყიდვის აქტიური პერიოდია. სულ რამდენიმე დღის წინანდელი მონაცემებით ატმის და ვაშლატამის საბიტუმო ფაზი მინიმალური 70 თეთრი იყო, მაქსიმალური კი არ ნახევარი. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მონაცემებით 1 ივლისისათვის ექსპორტირებული ატმის მოცულობა იყო 1000 ტონა. კლიმატური პირობებიდან გამომდინარე წელს საქართველოს ატმის მოსავლის აღება დაგვიანებით დაიწყო, რამაც ექსპორტის დაბალი მაჩვენებელი გასულ წელს ანალოგიურ პერიოდთან შედარებით განაპირობა. გასულ წელს ამ პერიოდში 2000-ზე მეტი ტონა იყო უკვე ექსპორტირებული. როგორ მიდის სეზონი და როგორია სამიზნე მაჩვენებლები? თათია ჩაფიჩაძესთან ერთად უნდა უმასპინძლოთ საქმიანთილის სტუდიაში სტუმარს გიორგი ხანიშვილი, საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე. შემოგვერთდა, მოგესალმებით გიორგი. მშვიდობით, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ნამდვილად ცხელი სეზონი დაიწყო, მოკლედ კლიმატური პირობების გარდა სოფლის მეურნეობისთვის აქტუალური სეზონი იწყება. მე დარწმუნებულია, განახლებული სტატისტიკაც გვექნება ვაშლის და ვაშლატამას შემთხვევაში. მოდი დამთებით დავიწყოთ, როგორ მიმდინარეობს პროცესი. აღნიშნა უკვე ანამ, რომ მნიშვნელოვნად ფაქტობრივად განახევრებული ექსპორტის მაჩვენებელი გასულ წელთან შედარებით. რა არის ამის მიზეზი, ასე ვთქვა, ხომ არ არის სხვა ფაქტორებიც? იგივე ვიცით, რომ გასულ წელს მაგალითად 67% ექსპორტირებული იყო რუსეთში. ეს ფაქტორები რამდენად ახდენს გავლენას? როგორ მიმდინარეობს ამ კუთხით პროცესი? უნდა აღნიშნოს, რომ წლევანდელი სეზონი ზოგადად ატმის, ვთქვათ, მოკრეფის და ექსპორტის დაიწყო ძალიან დიდი წარმატებით. როგორც ხარბატონ მანამ აღნიშნა, სეზონის ნაგვიანებით დაწყება გასულ წელთან შედარებით ეს არის კლიმატური პირობებით განპირობებული. შარშანდელ იმისთვის სეზონებს თუ დაუბრუნდებით, ყოველ წელიწადს სხვადასხვაგვარად იწყება ექსპორტი. ექსპორტი დღეს ახლა ამ წუთისთვის არის ძალიან აქტიურ ფაზაში. უკვე ექსპორტირებულია 3000 ტონაზე მეტი ატამი, რაც ფაქტობრივად უკვე უახლოვდება იმ ნიშნულს, რომელიც შესაბამისად გასული წელს პერიოდისთვის იყო. მიმდინარე წელი მნიშვნელოვანი იყო აგრეთვე, იმიტომ რომ დაიწყო ძალიან მაღალი საფასო პარამეტრებით. პირველი პარტიები, რომელიც გავიდა, იყო 9-ის ღირდა ატამი. ეს იყო საერთოდ უნიკალური შემთხვევა ქართული მეატმეობის ისტორიაში. ფაქტობრივად ახლა ფასები შედარებით დასტაბილურდა, ანუ ჩამოვიდა ისეთ მყარ ფასებზე, როგორიც იყო გასული წლის პერიოდშიც. ეს არის დაახლოებით ხარისხიანი ატამი ლარი და 30-ის პირობებში, შესაბამისად უკვე ნაკლებ ხარისხიანი, უფრო ნაკლებად ფასობს სხვადასხვა ფასიერ ბაზარზე, რომელსაც ადგილობრივს მიეწოდება, საექსპორტო პროდუქცია გადის. ადგილობრივი 40-30 თეთრი ცხოვრის. 40-40 თეთრი, ეს არის პროდუქცია, რომელიც არის ეგრეთ წოდებული დასეთყვილი, რომელიც გასულ წლებში პრაქტიკულად მსგავსი ატამი ვერ იყიდებოდა, ან თუ იყიდებოდა მხოლოდ გადამამუშავებელ სექტორში, სადაც კიდევ უფრო ბუნებრივია დაბალი ფასია შეთავაზებული. ამიტომ მიმდინარე სეზონი მიდის აბსოლუტური წარმატებით და იმედი გვაქვს, რომ კიდევ ესე გაგრძელდება. მნიშვნელოვანია აგრეთვე ის ფაქტი, რომ ატმის სეზონის ასე წარმატებაზე იმუშავა სახელმწიფოს მიერ განხორციელებულმა პროგრამებმა. კახეთში მუშაობს უკვე 9 მაცივარი და მიმღები საწარმო, რომელიც მიიღებს, გადაამუშავებს. ჩვენ 3-4 დღეს კახეთში ვიმყოფებოდით, ერთ-ერთ ასეთ საწარმო დავათვალიერეთ. ფაქტობრივად იქ მუშაობს 150-ზე მეტი ადამიანი. ეს ადამიანები არიან, რომლებიც მუშაობენ ბრენდირებაზე, ჩაწყობაზე და ბაზრისთვის მომზადებაზე პროდუქციის. კონკრეტულად იმ საწარმოდან უკვე გასული იყო 150 ტონა მეტი ატამი, მაღალხარისხიანი ატამი და მზადება მიდიოდა აბსოლუტურად სტრაფი ტემპით. ამავე დროს, რა თქმა უნდა, შიდა ბაზარზეც, როგორც აღნიშნე, იქაც მიეწოდება. ფასები არის მაღალი, თუმცა დღეისათვის უკვე, ვიდრე თქვენ ფასები ახსენეთ, მცირედ შემცირებულია საფასო პოლიტიკა, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი ბაზრის თემა, იმიტომ რომ დღეში თუ იკრეფებოდა 200-300 ტონა ატამი, ეხლა არის პიკის პერიოდი, როდესაც 800-დან 1000 ტონამდე ატამი იკრეფება. ბუნებრივია მიწოდების გააქტიურება, ფასების შედარები დააკორექტირება. მიუხედავად იმისა, რომ გვიან დაიწყო სეზონი, იმ ბაღების მოცულობით, რაც დღეს არსებობს და იმ თქვა ამინდის გათვალისწინებით, თქვა დასაწყორი ახსნათ, რომ შაშან თქვა არ იყიდებოდა საერთოდ წელს, თანხაში გამოხატული თქვა შემოსავალი რამდენად შეიძლება რომ შემცირებული გაზრდილი იყოს ან შენარჩუნებული იყოს იგივე მაჩვენებს? აი დაახლოებითი გათვლები რომ გაქვთ, რომ დღეს პიკზე ვართ და ვიცით თქვა მერე ან კლება როგორ წავა ან მანამდე როგორი იყო ტენდენცია? მე შემიძლია გითხრათ ტენდენცია ზოგადად როგორი იყო. 2016 წელს ფაქტიურად დაიწყო პირველი შედეგების მიცემა სახელმწიფოს მიერ განხორციელებული პოლიტიკამ, ანუ აგრარულ სექტორში ინვესტირებამ, იაფი აგროკრედიტის გაჩენამ დაიწყო პირველი ფაქტობრივი მოსავლის მიღება ატამზე. ეს პირველი იყო გატანილი 5000 ტონა. შემდგომ წლებში გადააჭარბა 10000 ტონას, გასულ წელს 14000 ტონამდე ატამი გავიდა ექსპორტზე. ჩვენ ფიქრობდნენ, რომ მიმდინარე წელს იქნება შენარჩუნებული პრაქტიკულად იგივე დონე, სულ მინიმუმ, იმიტომ რომ წლების სხვადასხვა მოსავლიანობით არის. 2018 წელი ზოგადად ხასიათდებოდა ხილის მაღალი მოსავლიანობით. 2019 წელი თრათ ისეთი არ არის. ესეც ბიუროთი ამან გამანაპირობა რეგიონ საქსტატის ცნობით 2018 წელს შემოსავლები იყო 90
ერთი ამერიკული დოლარი, რაც 2017 წლის მონაცემს 92%-ით აღემატებოდა 2000 ანუ გასული წლის მონაცემები 2017 წელს შეიძლება რომ ეს მაჩვენებელი გაუმჯობესდეს თუ პირიქით კლების ტენდენცია. Ჩვენ ვფიქრობთ რომ გაუმჯობესდება, იმიტომ რომ აქ არის კიდევ ერთი ნიუანსი, რომელიც არის სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ბაღების თანდათანობით ექსპლუატაციაში შესვლა იწევს ხარისხიანი პროდუქციის წარმოებას. აქ უკვე რაოდენობრივი აღარ არის თავარი, არის ზუსტად საექსპორტო პოტენციალი პროდუქციის, რომელიც ინტენსიური ბაღები გვაძლევს მოსამას ატმის და ნებისმიერ სხვა ხილის მიმართულებით უფრო მაღალ ხარისხიანს, რომელიც პრემიუმ სეგმენტში გადის, შესაბამისად საფასო პოლიტიკა უფრო მაღალია და გატანილი და ექსპორტის შედეგად მიღებული შემოსავლები მოსახლეობის იზრდება. ამავე დროს იმის გამო რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა გავზარდეთ, არის იაფი აგროკრედიტი, ადამიანებს ხელმისაწვდომობა გაუჩნდათ უკვე იმ რესურსზე რომ მოუვაროს ატამს და თუკი ატმის საშუალო სექტორ მოსახლეობა 10-15 ტონა იყო, დღეს ინტენსიურ ბაღებში და კარგად მოვლენილ ბაღებში 25-30-35 ტონა მიიღება. ამიტომ შესაბამისად მიუხედავად წლების არამსგავსობისა, ჩვენ ზოგადად დინამიკას ველოდებით, რომ იქნება მუდმივად მზარდი ხილში, ასევე იქნება ყურძეში, იმიტომ საუკეთესო მოსავალი მოდის ყურძეში და საუკეთესო თარის მოვლილი და ჩვენი ამოცანაა რომ სოფლის მეურნეობაში გასული წელს ჰქონდა არნახული ზრდა პრაქტიკულად 9 მილიარდი ტონით მეტი პროდუქცია ვაწარმოებთ სასოფლო სამეურნეო ვიდრე 2017 წელს. ჩვენ გვინდა რა თქმა უნდა შევინარჩუნოთ ეს პარამეტრი, ყველაფერს აკეთებს სახელმწიფო იგივე თავისი ამ პროექტებით, რომელთაც ანვითარებს, ნახოთ როგორი წელი იქნება. ჯერჯერობით ცუდი წელი არ მიდის ხორბალთან დაკავშირებით ადგილობრივი მოსავალი. გასული წლის შედეგებს მიუხედავად ნაკლებად მოსავლისა, მაინც გავიმეორებთ იმ პარამეტრებში ვიქნები და როგორც აღვნიშნე ღირებულებაში უფრო მეტი იქნება, იმიტომ რომ ჩვენი ინვესტირები თავშენებული მაციურები უკვე რო ჩადიხართ იქ და ელაპარაკებით საზოგადოებას, თქვენ ნახავთ თუ რამხელას იკეთია ის 9 სივრცე მაციური, სადაც შეუძლია ფერმერს მიიტანოს და უკვე დამოკიდებული იყოს არა პირდაპირ იმაზე რომ ფურა დაიტვირთოს და წავიდეს, არამედ გადამუშავდეს, გაგრილდეს, ხარისხიანად შეინახოს, დროში დაყოლებული იქნეს და ეს უკვე გვაძლევს. აი თუ შევადარებ დანახარჯებ სახელმწიფოსას და იმოგებას, რასაც იღებს თუნდაც ზრდის პირობებში, რამდენად აბალანსებს ეს ყველაფერი ერთმანეთს და როდის ექნება რეალურად წილი, რამდენად შეიძლება იზრდებოდეს? მარტივ რამას გეტყვით, როდის ექნება არა, უკვე ძალიან დიდი ეფექტია. მთლიან სასოფლო სამეურნეო პროდუქტების აგროკრედიტი რომ გამოვყოთ, განული წლების მანძილობაში სახელმწიფომ დააფინანსა 231 მილიონი ლარის პროცენტი და საწარმოების მიერ, რომელმაც მიიღეს ეს სიკეთე, დამატებით გადახდილი გადასახადები უკვე 600 მილიონს აჭარბებს. უკვე 3ჯერ მეტი გადასახადი გადაიხადეს იმ საწარმოებმა, რომელთაც მიიღეს ეს სიკეთე სახელმწიფოსგან. ჩვენთვის თავარი იყო გაჩენილი იყო ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და საწარმო და ბიზნესი დამოუკიდებლად ვითარდება. მათ აქვთ აბსოლუტურად შესაძლებლობა, პერსპექტივა, ვითარდებიან. 190-ზე მეტი საწარმო გაიხსნა საქართველოში. მე გთხოვთ ჟურნალისტებს, უბრალოდ ჩაბრძანდეთ ყვარელში, ჯორჯია ნეიჩერის საწარმო ნახოთ და მერე ვისაუბროთ, რა შეუძლია ქართულ მეწარმეობას, რა შეუძლია ქართულ ფერმერს. მსოფლიოს 40 ქვეყანაში იყიდება პრემიუმ კლასის პროდუქცია, არ იყიდება სამწუხაროდ საქართველოში ეს პროდუქცია. ეს არის ქართული მეწარმეები, რომლებიც აწარმოებენ მსოფლიო ბაზრისთვის პროდუქციას, რომელთაც აქვთ ერთადერთი პრობლემა: დეფიციტი ნედლეულის. ამიტომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პერსპექტივები როგორც ქვეყანას, როგორც საწარმო პოტენციალს და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს რომ სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ინვესტიციები და პროექტები არის აბსოლუტურად გამართლებული. მეორე ეტაპი, რომელზედაც ახლა სახელმწიფო მუშაობს, რომ ეს იყოს ინკლუზიური საყოველთაო, იმიტომ რომ 32000, 33000 ბენეფიციარი ყავს ამ პროექტებს ამ ეტაპისთვის. ჩვენი ამოცანაა რაც შეიძლება მეტი იყოს ბენეფიციარი და რაც შეიძლება გაიზარდოს არეალი იმ სფეროებში, სადაც სახელმწიფო კიდე მიეხმარება და ეს დახმარება საშუალება ეს მისცემს კერძო ბიზნესს, ბანკებს, მათ თავისი წვლილი შეიტანონ ამ ბიზნესის განვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენ რასაც სტიმულს ვაძლევთ, დანარჩენს უკვე ბიზნესი აკეთებს. ეხლა ეს ცოტა კომპლექსური საკითხია, ბანკებზე შემიძლია ვცნობ და გამოყვეთ ამ თემაზე ბევრი რეგულაცია გამომდინარე და თქვა ცალკეულ არცზე გამართულ თქვა დანახარჯებზე, რომელთაც ნუ ვერ გაამართლეს ფაქტიერ შემთხვევაში, მაგრამ ნუ საერთო ჯამს და სურათს თქვენ ყოველ შემთხვევაში ასახედავთ. მე მინდა კითხო წაღან თათიამ რუსეთი ახსენა, ატმისათვის მართალი ყველაზე დიდი წილი რუსეთზე გადიოდა. წელს ბაზრის განაწილება როგორი გვაქვს საექსპორტო ნაწილში და რამდენად არის, აი წაღანაც ვაუბრებთ რომ ლარსე პრობლემები არის იმის გამო რომ მიხედოთ რომ ჩვენ თქვათ გამართულად ჩვენთან გამართულად მუშაობს გამშვები პუნქტი, მიღების შემთხვევაში არ არის ყველაფერი მოწესრიგებული და ერთად 19 გამშვები პუნქტიდან 2 არის მხოლოდ დატვირთული, ყოველ შემთხვევაში ტურიზმის ადმინისტრაცია ამას გვიდასტურებს. აქ თუ არა იგივე ატმის და ვაშლატამის თქვათ ბაღების მეპატრონეებს ან ექსპორტიორებს პრობლემები ამ მიმართულებით და დღე
ეს რა მონაცემები გაქვთ ბაზარი როგორ ნაწილდება? იმიტომ რომ ჩვენ რუსეთის გადამოყოთ დიდი წელი რუსეთში გადადო სხვაგანაც რა გვაქვს. ბატონო, ძალიან კარგი კითხვა და დიდი მადლობა ამ კითხვისათვის, იმიტომ რომ საქართველოს თავრობის მიერ განხორციელებული პროექტები აქვს ბოლო 6 წელიწადმა შედარებაში აბსოლუტურად მიმართულია ბაზრის დივერსიფიცირებისაკენ. რა თქმა უნდა, რუსეთი არის და იქნება ჩვენი მეზობელი პარტნიორი, რომელთან სავაჭრო ურთიერთობები ყოველთვის იქნება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როგორც ბაზრის. ჩვენ რამოდენიმე დღის წინ კახეთში ჩავატარეთ შეხვედრა ფერმერების, ასე ვთქვათ, თხოვნით და რეალურად ნათლად გამოიკვეთა, რომ ქართულ ფერმერებს ძალიან კარგად აქვს ზღვარი გავლებული იმ ფასეულობებს და წითელ ხაზებს შორის, რომელიც სახელმწიფო ფასეულობებია და ასახება ოკუპაციის და მსგავს თემებს, მაგრამ ასევე კარგად შეიძლება თუ რას ნიშნავს სწორი გამართული მშვიდობიან გარემოში ინვესტირება და ბაზარზე გასვლა. მე ვაკვირდი სახელმწიფო პოლიტიკისთვის ყველაზე მარტივ რამეს და ამით მე ასე ვთქვათ ამ თემას ამოვწურავ. 2012 წლისთვის საქართველოში ღვინის სექტორი, რომელიც ყველაზე დაწინაურებულია და იმიტომ ვიღებ მაგალითად, სულ არსებობდა 20 გამტანი კომპანია და მსოფლიოს 20 ქვეყანაში იყიდებოდა ქართული ღვინო, მათ შორის 14-ში ყოფილი საბჭოთა ქვეყანაში და 80% ამ ღვინის მოდიოდა რუსეთის ბაზარზე. 2018 წელს მსოფლიოს 53 ქვეყანაში იყიდება ქართული ღვინო, ანუ დივერსიფიცირება სწორედ აქეთ არის მიმართული, გამტანი კომპანიების რაოდენობა არის 251 და გაყიდული რუსეთში გაყიდული პროდუქციის პროცენტული წილი 80-დან ჩამოვიდა 58%-ზე. რა თქმა უნდა, ეს ერთდღეს არ იქნება. ატამში ამ შემთხვევაში აბსოლუტურად გეტყვით, რომ 67%-ია. ჩვენ კუვეთში წვდით ატამს, მაგრამ ერთი ფურა და ორი ფურა ვერ ახდენს იმ გავლენას ბუნებრივია. ამიტომ რა არის საფუძველი? რა შემთხვევაში გავყიდით ატამს ევროპაში? თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს DCFTA-ს ხელშეკრულება, რომელიც გვაძლევს თავისუფალ წვდომას ბაზარზე, მაგრამ ბაზარს უნდა შესთავაზო შესაბამისი ხარისხიანი ბრენდირებული იმ პარამეტრების დამახასიათებელი პროდუქცია, რომელსაც იღებს ევროპული ბაზარი. ჩვენს მიერ განხორციელებული ინვესტიციები საწარმოებში, მაცივრებში, გადამამუშავებელში სწორედ აქეთკენ არის მიმართული, რომ ჩვენ შევქმნათ მეტი ის პროდუქცია, რომელიც აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს და ხელმისაწვდომია უკვე ის ხარისხობრივი მაჩვენებლები ევროპული მომხმარებლისთვისაც და თუ დააკვირდები დინამიკას, ჩვენ ყოველწლიურად გვაქვს უფრო და უფრო მეტი ზრდა ევროკავშირის ბაზარზე, მეტი შესაძლებლობები იმ პროდუქციაში, რომელსაც ევროკავშირში შეტანა შეიძლება, ესეთია მაგალითად და თხილი, ბოსტნეული და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ხორცის სისტემა, რომელზეც ჩვენ გარფის ქვეყნებში ვყიდით, ძალიან მრავალი წელი დაგვჭირდება და თავდადებული შრომა, რომ როგორი პირველი სიგნალი გაჩნდეს, რომ ჩვენი ხორცი შეიძლება ევროპულ ბაზარმა მიიღოს. მაგრამ იქ სადაც შესაძლებელია ბატონ გერგი, ეს გადანაწილება ღვინო ახსენეთ, ღვინის ბოლო მონაცემები თუ არ მიშლება 70%-ამდე იყო რუსეთის წილი მთლიანა წელში 60 კომპანიას გააქვს 251-დან და მაინც ძალიან მაღალია მიუხედავად ძალიან მაღალია ეს იქნება ტენდენციებისა იქნება ძალიან თითოეულ ჩვენ ბაზარზე, რომელზედაც ჩვენ ასე ვთქვათ მუშაობთ. ეს არის სოფლიოს ყველა ბაზარი. თქვენ იცით, რომ სულ ცოტა ხნის წინ ძალზე დიდი გამოფენა იყო ტოკიოში ქართული ღვინის 8000-იანი ისტორიის. ჩვენ ასე ვთქვათ ბორდო ჩვენ გავხსენეთ ამ 8000-იანი ისტორიით. სახელმწიფო ხარჯავს მილიონობით ლარს სწორედ იმისათვის, რომ ამ ახალ ბაზრებზე შეღწევადობა გაიზარდოს, ცნობადობა გაიზარდოს. რამდენით იქნება გაზდელი წელს? აი ატმის და ხილის შემთხვევაში როგორ გონიათ 67%-დან რამდენი შეიძლება იყოს? გამიჭირდება ვთქვა, ეს ზრდა იქნება ძალიან შთამბეჭდავი 10-15-20%, მაგრამ რეალურად სწორედ მაგის ვამბობ, რომ თუნდაც ისეთი საწარმოები, როგორიც ეხან ვახსენე და არ მინდეს რეკლამაში ჩამეთვალოს, არის იმის წინაპირობა, რომ მსგავსი პროდუქციის მოცულობა ევროპის და მსოფლიოს ბაზარზე უფრო და უფრო მეტი ინტენსივობით გავა. თუ არ ავაშენებთ საწარმოს, როგორც არ უნდა დიდი სურვილი ქონდეს, ჩვენ ყოველთვის დამოკიდებული ვიქნებით ისეთ ბაზარზე, რომელიც ახლოს არის, რომელთან მეტი ისტორიული კავშირები გაქვს. რუსეთს ნაკლები მოთხოვნები აქვს მათ შორის. ნაკლები მოთხოვნები და ჩვენთვის ეს არ არის პოლიტიკური ნაწილი. ბიზნესი სხვანაირად მსჯელობს. ჩვენ გვჭირდება ბაზრები, სადაც არის მაღალი გადახდის უნარიანი მომხმარებელი. ეს ბაზარი დღეს ევროპაა, თავისი 500 მილიონი მომხმარებელი. ამიტომ გვინდა ჩვენ რომ გავიდეთ ბაზრებზე. იმიტომ კი არა პოლიტიკურ ჩვენში მას და მეც ვიღაცასთან მეგობრობ თუ არ მეგობრობ. ჩვენთვის მთავარია ვაწარმოოთ მაღალხარისხიანი პროდუქცია, სოფლიო ღებულოს ამ პროდუქციას. თქვენ იცით რომ საქართველოს თავრობის ასე ვთქვათ ორგანიზებით მოხდა რომ ჩვენ გახსნილი გვაქვს 2
მილიარდ ნახევარ მაცხოვრებელზე უბაჟო სივრცე, სადაც შეგვიძლია გავყიდოთ ჩვენი პროდუქცია. ბიზნესმა ეს კარგად იცის, ამიტომაც მოდის ინვესტიცია, არა იმ ტემპით, როგორც ჩვენ გვინდა, მაგრამ მოდის, შენდება, კეთდება და პერსპექტივები ჰქონდა. ინვესტიციაზე და სახელმწიფო პროგრამებზე მინდა ხორბალთან დაკავშირებით კითხოთ. ამ ზამთარს, როგორც მეხობლები ამბობენ, იყო ზამთრის გვალვა, ფაქტობრივად ნალექი არ ყოფილა, რაც განაპირობებდა იმას, რომ ეს გაზაფხულზე რა წვიმიანი პერიოდი არ ყოფილიყო, ის ხორბლის მოსავალიც არ გვექნებოდა, რაც დღეს საქართველოში გვაქვს. წეგან საუბრობდით სტუმართან მათ შორის იმ პრობლემაზე, რომელიც ხორბლის მოსავლიანობას უკავშირდება, ეს არის მცირე მიწიანობა, ფერმერების თქვა ნაკლებად მომზადება, ხარისხთან დაკავშირება და ასე შემდეგ. სახელმწიფოს გადმოსახედიდან დღეს რა ჭირდება ამ დარგს? მეტყვით ჩვენ წეგანად ვთქვი, რომ ისტორიულად არ გულისხმობთ, რა თქმა უნდა, ბოლო 2000 წელს ან ბოლო 3000 წელს ისტორიულად ვიყავით ხორბლის წარმოებელი ქვეყანა და ქონდა შესაძლებლობა, რომ მოთხოვნები ნაწილობრივად ყოველ შემთხვევაში 13-12%-ზე მეტი დაგვეკმაყოფილებინა. სამინისტროს თქვათ გადმოსახედიდან დღეს რა პროგრამები არსებობს, სათხედავთ თქვენ პრობლემებს და რა შესაძლებლობები არსებობს? ახლა ძალიან კარგი კითხვა და დიდი მადლობა სწორედ ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ქალბატონი ქეთი, რომელიც აქ იყო და ძალიან კარგი პიროვნება და კარგი ხელმძღვანელია, ხელმძღვანელობს ახლა იმ კომპანიას, რომლის დირექტორიც დაახლოებით 20 წლის წინ ვიყავი მე. ამიტომ ხორბლის თემა, ეს არის ჩემი მშობლიური თემა, ძალიან ბევრ ამაზე ვზრუნავდით მაშინაც. ათეული წლები გავიდა, სახელმწიფომ პრაქტიკულად ამ მიმართულებით ვერ გადადგა ნაბიჯები. პრობლემის გადაჭრა დაიწყო ძალიან ძიმედ, ისევ და ისევ 20 წლის ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ, ისევ და ისევ იაფი კრედიტი და ხელმისაწვდომობით. თქვენაც აღნიშნეთ, გვალვიანი პერიოდი იყო, მე მახსოვს 2000 წელი, როდესაც გვალვიანი პერიოდი იყო და იმის გამო, რომ მოსახლეობას ჰქონდა ძალზედ ნაკლები გამოცდილება და ნაკლები ხელმისაწვდომობა რესურსებზე, ფაქტობრივად ქვეყანაში მოსავალი საერთოდ განადგურდა, ნული იყო და მოგცეს პირველი 6000 ტონა სათესლე ხორბალი, დაგვეხმარა სხვადასხვა მეგობარი ქვეყნები, რომლის შემდგომაც მივიღეთ მართლა ძალიან კარგი მოსავალი, ეს იყო პიკი, სადღაც 300000 ტონა მოსავალი მივიღეთ მაშინ და იმის მერე არც არაფერი არ გაკეთებულა ისეთი მასშტაბური სოფლის მეურნეობაში. პირველი წელია 2018 წელი, როდესაც გარდა იმისა, რომ არსებობს აგროკრედიტი, რომელსაც იყენებს ხორბლის მწარმოებლები, გარდა იმისა, რომ არც ერთი კვადრატული მეტრი სასაწყობო ფართობიდან ხორბალი რომ დაესაწყობებინათ, ამ 6 წლის მანძილზე კახეთში გაკეთდა 84000 კვადრატული მეტრი ფართობი, სადაც შეიძლება ხორბალს ინახავდნენ და ინახავენ ახლა, იმიტომაც არის რომ ადგილობრივ ბაზარს ქართული ხორბალი ახლა ნაკლებად მიეწოდება, იმიტომ რომ შესანახი სივრცეები გახდა. ქართული ხორბალი ინახებოდა ასაფრენ ზოლზე, დედოფლის წყაროს სამხედრო თვითმფრინავის ასაფრენ და ასაფრენ ზოლი იყო ყველა დიდი პოლიგონის შესანახი ადგილი, ყველა რიცხვის კახეთში დაძავნა ჩახვიდეთ. ეს ნაბიჯები გადაიდგა, ჩვენ ვაშენებთ საწყობებს, ვაშენებთ, ასე ვთქვათ, ზრდით იმ მოცულობებს, რომ ფერმერებმა იგზნონ, რა სიკეთე შეუძლია მიიღონ. ვაძლევთ ხელმისაწვდომობას, უფინანსებთ პროცენტს. გამოყოფილი არის პირველი 4 მილიონი დამატებით, აი მიმდინარე წლის 2018 წლის 19 წლის ბიუჯეტში, როდესაც გაკეთება ცალკე განუცალკებელი პროექტი, რომელიც საფუძველში იქნება იმ გადამამუშავებელი სიმძლავრების შექმნა, ელევატორების, რომელიც იქნება მინდვრის ელევატორები და მინდვრის ელევატორები საშუალებას მოგცემს გავაკეთოთ კონსოლიდირების ეფექტი, საიდანაც ადამიანები მიიღებენ იმ სწავლების საშუალებებს და სხვადასხვა ასეთ ჩამქიმიკატებს, რომელიც მოსავლის მოვლას ჭირდება, დააბინავებენ თავის მოსანას, იქნება ლაბორატორია და გაყიდიან. ამის მაგალითად აღებულია ფრანგული კომპანია, რომელიც არის აქსელერი, რომლის ჯიშებსაც ცდის სახელმწიფო ახლა. ჯიშის მოსავლიანობა არის 7-დან 10 ტონამდე, 7 ჯიში იწდება საქართველოში, ახლა ზუსტად ველოდებით ფრანგ ინვესტორებს რომ ჩამოვიდნენ და ამავე დროს იქნება პირველი ნაბიჯები გადადგმული მაღალხარისხიანი ადგილზე გამოცდილი ხორბლის სათესლე მასალის, ასე ვთქვათ, მიწოდებაზე ხელშეწყობაში. ყველა პროექტი ჩვენ ბუნებრივია გვაქვს ძალიან ბევრი პროექტი, კონკრეტულად მე ხელმძღვანელობ ამ მიმართულებებს და შემიძლია გითხრათ, რომ ბიუჯეტ ზემოთ დამუშავებული პროექტები საშუალო წლიური ღირებულებით 251 მილიონის ღირებულების პროექტები დევს. მაგრამ სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამომდინარე ყველა პრობლემა ბუნებრივია ერთდროულად ვერ გადაიჭრება, ნაბიჯები იდგმება. სწორედ ის არის წლევადელი მოსავლიანობის, ასე ვთქვათ, მეტი საფუძველი და ღირებულებაში მეტი შემოსავლის მიღება კახელი ფერმერისთვის და ქართლისთვისაც, რომ ამ გადადგმულმა ნაბიჯებმა, ამ შექმნილმა სივრცემ საშუალება მისცა ადამიანებს, აიღებენ თუ არა მოსავალს, მაშინვე კი არ გაყიდონ. თქვენ ფიქრობთ, რომ მთელი ეს პროგრამა იგივე ფერმერებს მისცემს იმის ბიჭს, რომ თუნდაც მომავალ წელსათვის მეტი, თქვა, ყურადღება დაუთმონ ამ მიმართულებით? მისცა უკვე. მეორე მომენტი, ჩვენ წელს ჩავატარეთ პირველი წელი
დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაში, როდესაც კომბაინებზე არ ყოფილა პრობლემა. როდესაც ჩვენ შევძელით პრობლემა, კომბაინები ვიყიდეთ 30 შარშან, 10 წელს ჩვენ დავაფინანსეთ 50%. იმიტომ რომ შეუძლებელია ჩვენი ბიზნესის პირობებში 100%-იანი ღირებულება გადაეხადოს ფერმერმა. 50% საჩუქრად მივეცი ტექნიკაში, ამან განაპირობა ის, რომ ჩვენ მოხსენეთ, გახსოვთ თქვენ გასულ წლებში აქ იმ ამავე სტუდიიდან იქნებოდა ალბათ, რომ მივდიოდით აზერბაიჯანში, ხოვლობდით კომბაინებს. წელს პრობლემა ვინ უნდა გაიგო? ისე წყნარად მუშაობს, ყველა მუშაობს, ყველაფერი აღებულა. კახეთში უკვე მთავრდება ალოობა, ქართლში დაიწყება ახლა ინტენსიურად უკვე. თემა შემდგომ გადავალენ ჯავახეთში, ეს პრობლემაც ნაბიჯნებით გადაეჭრა. ჩვენ ამ პროგრამას ვაგრძელებთ, მომავალი წლისთვის კიდევ გაგრძელდება, როგორც ასე ვთქვა, ტრაქტორების და სხვადასხვა ტექნიკის დაფინანსება, ისეც მოსავლის სამზადისი. წარმოებთ, რამდენს ვაწარმოებთ, რა ხარისხისას ვაწარმოებთ, იგივე ტექნიკურ რეგლამენტზე იყო საუბარი წინას თუ მარცხენაზე საუბრობდა, რატომ ვერ ხერხდება ამ დრომდე, რომ ეს ყველაფერი ერთად არის? აქაც ძალიან ბევრი ნიუანსია. ჩვენ გვაქვს ძალიან ძიმე დამოკიდებულება ბუნებრივია იმპორტირებულ ხორბალზე. 80-85% ვართ იმპორტირებულ ხორბალზე დამოკიდებული. ბუნებრივია ჩვენ გავზარდოთ მოსავლენები, უნდა გავზარდოთ ნატრის ფართობები, მაგრამ თუ კი არ იქნება ეს ბიზნესი მიმზიდველი, სიტყვის გამო არავინ არ გაზრდის ნატრის ფართობებს. ამიტომ ჩვენ ეტაპობრივად ვაკეთებთ ისეთ წინასწარ საფუძვლიან ღონისძიებებს, რომ საშუალება ქონდეს ფერმერმა მიიღოს და გაყიდოს წარმატებულად ეს ხორბალი. მიმდინარე წელს დაახლოებით ვარაუდობთ, რომ იქნება 140-150 000 ტონა ხორბალი. 140-150 000 ტონა ხორბალი ჩვენ ვერ გადაგვიწყვეტს 600 000 ტონიან პრობლემას, მაგრამ მეორე პარამეტრიც არის საკმაოდ ხარისხიანი ხორბალი. თვითონ ის პარამეტრები, როგორიც არის წებოგვარა, როგორიც არის იდეკა, როგორიც არის მინისებურება და ასე შემდეგ, არის საკმაოდ მაღალი მის არსებულ მოსავალში. ეს ნიშნავს, რომ წისქვილები აქტიურად შეიძლება ამ ხორბას და კუპაში გამოიყენებენ. ერთი ნიუანსიც მინდა ვთქვა, ახლა როგორც წესი ცოტაა, მაგრამ საფრთხეები ბევრია. 2012 წელს სახელმწიფო მიიღო კანონი, რომელსაც სამწუხაროდ ფერმერები ჯერ კიდევ არიღებენ, გადახდილი დღეს უკან დაბრუნების შესახებ. მათ შორის ხორბალში ეს ნიშნავს, რომ პირდაპირ ხარჯებს ის აიაფებს 150-200 ლარი ჰექტარზე, რაც კიდევ მის დამატებით მოგებას აზრდის. ამის დროს დადგება, ამასაც გა საფასო პოლიტიკაში ეხლა ხორბალი ღირს დაახლოებით 53-55 თეთრის პირობებში. ანალოგიური ფასია და ცოტა უფრო ძვირი კერი. ესეთი ფასი არ ყოფილა არასოდეს. იმიტომ რომ აქ ჩვენ ვის შეგვიძლია ვისაუბროთ კურსზე, დოლარზე, არაფერს შუაში არ არის კურსზე და დოლარი. მოსავლის ამების დროს ხორბლის ფასი იყო 30 თეთრი როგორც წესი. გამოდიოდნენ ფერმერები, არ ქონდათ შესანახი მეურნეობა, ამიტომ იძულებული იყვნენ გაეყიდათ. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა არ ქონდათ, ამიტომ იძულებული იყვნენ გაეყიდათ. საბანკო სექტორი მუშაობს იმაზე, რომ ხორბალი როგორც ასე ვთქვათ, პროდუქტი გამოიყენონ საგირავნო ინსტრუმენტად. ეს ზრდის ფერმერის შესაძლებლობას, რომ გაყიდოს ხორბალი იმ დროს, როდესაც იქნება ყველაზე მაღალი ფასი. ნაბიჯ ეს ყველაფერი ლაგდება. კითხოთ, აი ესეთის კვლევაში, აგრომიმოხელოში იყო საუბარი, რომ წელსპურის ფასი გაზრდება, იქნებ გამომდინარე საქართველოსში მოსავლიანობა დაბალია, რუსეთში დაბალია, ასევე ჩინეთში გაზრდილია მოთხოვნა. თუ შეგვიძლია თქვენ შეფთხვაში აი მე პროგნოზი გავაკეთოთ ამ კუთხით, არსებული რეალობა ეს მოსავლიანობა იქნება, რამდენად შეიძლება გამოიწვიოს ფასების რთაკარტულობა? რა თქმა უნდა, ჩვენი ეკონომიკის პრობლემა კონკრეტულად ხორბალთა მიმართებაში არის დამოკიდებული მსოფლიო ფაზებზე. არც რუსეთის ხორბალი, არც საქართველოს ხორბალი არცერთი ამოგლეჯილად არ განიხილება. როდესაც მსოფლიო ფაზები იზრდება, მაშინ ბუნებრივია ქართული ბაზარიც მიზნებს ამ ფაზებს. მე ყოველდღურად მომდის ინფორმაცია, თუ რა ხდება მსოფლიო ბაზარზე. ჯერჯერობით რაიმე საგანგაშო ისეთი ციფრი, რომელიც ამოვარდნილი იყო სისტემიდან, არ ყოფილა. მსოფლიოს ჰქონდა 2018 წელი რეკორდული მოსავალი მსოფლიო მასშტაბით, მაგრამ დავუშვათ იგივე რუსეთს, რომელსაც 80 მილიონ ტონაზე მეტი ხორბალი ჰქონდა. იქ 9 მილიონ ტონით ნაკლები მოვა თუ არ მოვა, ეს არ წყვეტს ახლა ისეთ მასშტაბურად ფასებს, რომ ჩვენ ვიფიქროთ, რომ გინდა თუ არა ფასების გაძლიერება იქნება. არ მგონია. ჩვენ გვაქვს სხვა პრობლემა, რომელიც მოსაგვარებელია, რომელსაც ქალბატონი ქეთი ცაურობდა აქ, როდესაც ორგანიზებული ბიზნესი ჩაანაცვლა არაორგანიზებულმა ბიზნესმა, რომელმაც გაზარდა რისკები, იმიტომ რომ თულებზე შემდგარი ბიზნესი ფასებს წარმოქმნის მყისიერად იმ მომენტისთვის. მთელი მსოფლიო ვაჭრობს ფიუჩერსით. ახლა თქვენ რომ შეხვდეთ ნიუ-იორკის ბირჟაზე და ასე შემდეგ, ფასებს ნახავთ, რომ დგინდება სექტემბრის და ოქტომბრის ფასები და ეს არის 202-200 დოლარი, 195 დოლარის ფარგლებში. ეს არის მაჩვენებელი. ჩვენც მივიღებთ სათანადო გადაწყვეტილებებს. იმავე ხორბლის რეგლამენტი ჩვენი სამინისტროს დაწერილია, ჩვენი შემუშავებულია, მსოფლიო სტანდარტებს ითვალისწინებს. არის მთელი რიგი შემაფერხებელი გარემოებები, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს ამ რეგლამენტს.
პარლამენტმა, მაგრამ აქაც ისევ და ისევ მეთოდურად, ნაბიჯნაბეჯ, არა ბიზნესის აზიანოთ, ჩვენ ყველა გადაწყვეტილებას მივიღებთ, როდესაც სწორი ბიზნეს ურთიერთობა, რომელიც სახასიათო ამ ხელისუფლებისთვის, იქნება საფუძველი წარმატების და არა ერთგვირიანი წარმატების, რომელიც მე შეიძლება მრავალწლიან პრობლემად იქცეს. ოდენ გიორგი, ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ ბოლო საუბარს მინდა რომ ვკითხო თბილისის თემასთან დაკავშირებით, თქვენ თქვით რომ დაუბრუნდება ის სამიზნე მაჩვენებელს, რაც იყო გასაცილებელი, რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს, რამდენად რჩება დღემდე ფაროსანას პრობლემა და ასევე სოკოვანი დაავადებები, ვიცით რომ თავია ძალიან მოკლედ რომ გასაცილებელს. არ ვიცით, ნახეთ თუ არა მეგრულ ენაზე კლიპი გამოვიდა, ზღაპო კლიპი კი არა, ესეთი პატარა კოსმოსიდან ფაროსანა რო აღარ არის, როგორ საუბრობს მეგრელი. Facebook-ში არის, გირჩევთ, ნახოთ. ფაროსანის პრობლემა პრაქტიკულად დაძლეულია. შეიძლება განაცხადოთ, ცოტა ხმამაღალია, ის იქნება მრავალწლიანი ისე ბრძოლის შედეგი, მაგრამ ფაროსანა მოსახლეობასთან ერთად ჩვენ შევძლეთ რომ გაგკონტროლებინა. მოსახლეობამ დაიჯერა, რომ 2 წელი, 3 წელი ასაც თავრობა ამობს, რომ პრობლემა არის არა ფაროსანა, არამედ აგროკულტურ ღონისძიების ჩატარება და მოვლა. დაიჯერა 15000 ფერმერი გაერთიანებულია თხილის წარმოებელთა ასოციაციის ეგიდის ქვეშ, მიმდინარე წელს თითოეულ ფერმერს დარწმუნებულია ბიცის ასოციაციაში გაერთიანებული, ექნება უმაღლესი ხარისხის თხილი, ამავე დროს ეს თხილი შეძენილი იქნება ფერეროს მიერ საკმაოდ სოფლიო მაღალფასებში და არა ისეთ რაღაც რომელზედაც მე სპეკულაციები ახლავე და ფიქრობთ რომ ეს სეგმენტი დაიწყებს თავისი პოზიციის დაბრუნებას. უფრო მეცაც გეტყვით. მოსავლიანობა როგორია წელს? მოსავლიანობა წელს იქნება 2014 წელს ჩვენ მქონდა წარმოებული ყველაზე 2014-15 წელს, შესაძაც ყველაზე მაღალი თხილის ექსპორტი იყო 199 მილიონი. სტატისტიკას თუ დააკვირდებით, იქ ახლა ცოტა სხვა სიგნებში არ მინდა წავიდე, წარმოებაზე მეტი ქონდა გატანილი. რატომ და რისთვის და რომელ კუთხეზეა საუბარი, ეს შეიძლება ვთქვა. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ჩვენ დაუბრუნდებით 25-25000 ტონიან ნიშნოს მიმდინარე წელს, თუმეც არა და ფიქრობთ რომ ეს იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ აქაც თავად არის მარტო მოსავლის რაოდენობა არ არის, აქ არის ხარისხი მოსავალი. მიმდინარე წელს აგრო ღონისძიებებმა უზრუნველყეს თხილის მაღალი ხარისხი, ფაროსანასთან დაკავშირებული ღონისძიებები ახლა ერთი ეტაპი დაგვრჩა, იმიტომ რომ 20 ივლისის მერე წარმოება აღარ შეიძლება თხილის ბაღებში თავისი ვთქვათ რომ გადავიდეს ის პესტიციდები ნაყოფში, თვითონ ნაყოფში. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ რომ თხილის მოსავალი უკვე მიღწეულია საკმაოდ კარგი შედეგი, თუმცა ეს არის ბევრად ნაკლები იმასთან შედარებით, რასაც თხილზე ვლაპარაკობთ ჩვენ. თხილში საქართველო უნდა დაიბრუნოს სოფლიო წამყვანი პოზიციები. მე ამას მოახერხებთ უახლოეს პერიოდში და ამისთვის დარწმუნებული კიდევ ბევრი სამუშაო იქნება, რომელსაც ეტაპობრივად გაუძლებთ სტუმრობას. გელა ხანიშვილი საქართველოს გარემოს და თვისებების სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე სტუმრობდა საქმე ინტელიგენციაში. მადლობა მას საინტერესო ინფორმაციისათვის.